Მე კიდევ ერთხელ ვეტყვი პრეზიდენტის დეკრეტით განის საზღვრა რეგულაციები, რომლის თანახმადაც პირდაპირ ეთერში ვართ. უკაცრავ. პირდაპირ ეთერში ვართ. ხო, პირდაპირ ეთერში ვარ. მე 22 წელი ახანავ ცხოვრობა, ეს დედამოტკული. რა დღერ მოდიხარ ჩემთან? უცენზურო სიტყვებს, ნუ გამოვიყენებ, მაყურებელი გვიყურებს. ბიჭო, მაყურებელი კი ადამიანი. თქვენ რატომ ხართ? ეხლა კომენდანტის საათი არ გამოდის. რატომ ხართ? აგერ ძმო, ფემე. ტელეფონი წეიყენ, პატრული არ მოდის და მოუვა პოლიცია და გარბი. ვინ შემიყლებიანენ მაგა დედაშემეც სუ სიტყვებს უკასრავად მე კიდევ ერთხელ ბოდის სუფთე ჩვენს მაყურებელს ჩემო ძამიკო მომიწვია პირდაპირ ეთერში ვართ დიახის კი სუც უცენზურო სიტყვებს ნუ გამოვიყენებთ აგერ წალო იმეს პორტაგადემია მაგ დამთავრებული მოდი ახლა თქვენ რატომ არ ხართ ახლა კომენდანტის საათია სახლში რატომ არ ხართ გამოვიდეს მაო სიგარეტი საყიდან ძემენს მაო ფული წეიყენ სიგარეტი წეიყენ და სიგარეტი არ მაყიდიან აგერ გამლაგენ კიდე აგერ ხო გამერები ამოიღეს მაო სამართალ დამცველებს ხოვეს დახმარება და ესენი მიგიყვანეს სახლში. უკაცრავად, მე ძალიან დიდ ბოდის უხდი ჩვენს მაყურებელს პირდაპირ ეთერში ვართ, თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც ხედავს ჩვენი მაყურებელი ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, რომელიც ნასვამ მდგომარეობაშია, მას დახმარება სჭირდება სამართალ დამცველების, ის ითხოვს, რომ სუთქალაქის ტერიტორიაზე, სადაც ის ცხოვრობს, აიყვანონ, დახმარება გაუწიონ მას. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ ბოდის უხდი ჩვენს მაყურებელს იმ უცენზურო სიტყვებისთვის, რომელიც ჩვენ დაუნებურად რესპონდენტის მხრიდან გაისმა. რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირს, ამ წუთებშიც გადაადგილდებიან სამართალდამცველები, რომლებსაც ევალებათ კომენდანტის საათის პერიოდში მონიტორინგის გაწევა, თუ რაიმე დარღვევას არ ქონდეს ქვეყნის და დედაქალაქის მასშტაბით. ჩვენ ვრჩებით ჭავჭავაძის გამზირზე და სულ ცოტა ხანში ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.